ხარისხიანი განათლება. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ ადამ როი გორდონი, საკონსულტაციო კომპანია Glacial Age Advisory-ის აღმასრულებელი დირექტორი, ჰანს გუტბორდი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, მარია ინანენი, კომპანია Solis მდგრადი განვითარებისა და კომუნიკაციების დირექტორი. ნომინაციაში ხარისხიანი განათლება წარდგენილნი არიან: მსხვილი ბიზნესი, საქართველოს ბანკი, ვირჩევთ საუკეთესო მასწავლებელს, საქართველოს ბანკი მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მხარდამჭერი, საქართველოს ბანკი, საქართველოს ბანკის ფინანსური განათლების პლატფორმა, BDO საქართველო, BDO-ს ციფრული კოუჩი, ელექტრონული სწავლების მდგრადი პლატფორმა, სინომი რიტეილ ჯორჯია, სწავლა, რომელსაც მნიშვნელობა აქვს, EFES საქართველო, პროექტი Future და განათლების ხელშეწყობა, Element ჰოლდინგი, განათლების მხარდაჭერა სექტორის გაძლიერებისთვის, ევროკრედიტი, მომავალი აქ არის, ევროკრედიტის სტაჟირების პროგრამა, TBC ბანკი, TBC ტექ სკოლა, TBC ბანკი, TBC კამპუსი, TBC ბანკი, TBC IT აკადემია, თეგეტა ჰოლდინგი, თეგეტა გოგონების ციფრული მომავლისთვის. მცირე და საშუალო ბიზნესი, უნივერსიტეტი ალტერ ბრიჯი, მასწავლებელი როგორც ხიდი უკეთესი მომავლისათვის, Aramex ჯორჯია, ექსპორტის ვორქშოპები მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის, BDO კონსალტინგი, LMS პლატფორმა სექსუალური შევიწროების შესახებ ცნობიერების ამაღლების მხარდასაჭერად, BYC, Sage ჯორჯია 2025-ის მხარდაჭერა, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, ქალების მენტორობა ტექ პროგრამებში, კავკასიის უნივერსიტეტი, სტარტაპ პრეაქსელერაციის პროგრამა Unicorn, კავკასიის უნივერსიტეტი, სამეწარმეო განათლება, გზა ინოვაციის, თანასწორობისა და ხარისხისაკენ, მონაცემთა ანალიზის ლაბორატორია, PDF კონვერტორის შეზღუდული მხედველობის მქონე სტუდენტებისთვის, Develori, ESG სასწავლო კურსი, მწვანე ცნობიერება და მწვანე დაფინანსება, EPAM Systems ჯორჯია, EKIDS, EY, მომავლის თანაშექმნა, ფლომასტერი ონლაინ, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტი, უნივერსიტეტის ტრანსფორმაცია მდგრადი განვითარებისთვის, Helio AI აგენტი რეკრუტირებისთვის, IT აკადემია STEP, განვითარდი და განავითარე, Geolab, ინოვაციური სასწავლო გარემოს და პრაქტიკების დანერგვა ახალ ტექნოლოგიებში, ბაუმერის აკადემია, კორძაძის საადვოკატო ბიურო, განათლება საზღვრებს გარეშე, მეურნეობა G, მეურნეობა განათლება, ნუტრიმაქსი, სწავლა გაძლიერებისათვის, პოლიტიკის და მართვის საკონსულტაციო ჯგუფი PMCG, საჯარო შენობების ენერგოეფექტურობა საქართველოში, QBQ, მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება საცალო და ტურიზმის მიმართულებით, რესკული, აქციე სასჯელი შესაძლებლობად, რესკული მსჯავრდებული ქალებისთვის, Smart აკადემია, თანამედროვე პროფესიების გზამკვლევი, Smart ბუღალტერია, უნივერსალური კურსი ბუღალტერიაში, შვეიცარიული აგრარული სკოლა კავკასია, ხარისხიანი პროფესიული აგრარული განათლების ახალი სტანდარტი კავკასიაში, ტრეიდერების ჰაბი, ტრეიდინგისა და ინვესტიციების ფორუმი 2025, Trinity Education, სოფლიო განათლების ხელმისაწვდომობა ყველასათვის. ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ Kate Dundas, გაეროს გლობალური შეთანხმების ავსტრალიის ქსელის აღმასრულებელი დირექტორი, ალექსანდრე რევია, კომპანია დირაიას სტრატეგიის მიმართულების ხელმძღვანელი, მარიამ ბანძელაძე, გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი. ნომინაციაში ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა წარდგენილნი არიან: მსხვილი ბიზნესი, საქართველოს ბანკი, სერვისების ადაპტაცია უსინათლო მომხმარებლებისთვის, სინომი რიტეილ ჯორჯია, თანაბარი ღირებულება, თანაბარი ანაზღაურება, სინომი რიტეილ ჯორჯია, შესაძლებლობა ყველასთვის,
EPS საქართველო. ღირსეული სამუშაო გარემო და ინდივიდუალური განვითარების გეგმები თანამშრომლებისთვის. ProCredit Bank საქართველო. ღირსეული შრომის ხელშეწყობა და ეკონომიკური პროგრესი ProCredit Bank-თან ერთად. Tegeta Holding-ი. Tegeta ქალთა გაძლიერებისთვის. Tegeta Holding-ი. Tegeta-ელების ზრუნავენ. Tera Bank-ი. მცირე და საშუალო ბიზნესის გაციფრულების პლატფორმა saasargeblo.g. მცირე და საშუალო ბიზნესი. ICTech-ი. ICTech-ის ადამიანური რესურსების მართვის სისტემა. Baxvi HESI. შესაძლებლობების შექმნა იქ, სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ. Crown Plaza ბორჯომი. ღირსეული სამუშაო და ეკონომიკური ზრდა. Eco Brands Georgia. ორგანიზაციული კულტურის განვითარება. UI. ორგანიზაციული გაძლიერების და ღირსეული სამუშაო გარემოს შექმნის პროგრამა. FAS Group-ი. FAS App. ციფრული ბუღალტერი. Helio AI. გემიფიკაცია რეკრუტინგში. Kudos Georgia. კორპორატიული ეფექტიანობის აქსელერატორი. Pino. ბედნიერების კომიტეტი. ოჯახური. ადგილობრივი მიწიდან ღირსეულ დასაქმებამდე. Margaliti Collection. ქართული მარგალიტები ერთ სივრცეში. New Vision დაზღვევა. ადამიანური რესურსების მართვა ყველასთვის. პოლიტიკის და მართვის საკონსულტაციო ჯგუფი PMCG. USAID ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა. Retaini. ადამიანის საჭიროებებზე ორიენტირებული ინოვაცია ღირსეული შრომისთვის. Roki. საქართველოს რეგიონებში მცირე და საშუალო ვეტაფთიაქებისა და ფერმერული მეურნეობების ხელშეწყობა და განვითარება. Elagri. აგროსესხების რისკების შემცირება განვითარებად ბაზრებზე. კლიმატის მდგრადობის მიღწევა. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ. Beatrice Alonso, BBVA ბანკის მდგრადობის უფროსი მენეჯერი. Antonio Hautle, გაეროს გლობალური შეთანხმების შვეიცარიის ქსელის აღმასრულებელი დირექტორი. გიორგი ზედგინიძე, კლიმატის მწვანე ფონდის ცოდნის მართვის ხელმძღვანელი. ნომინაციაში კლიმატის მდგრადობის მიღწევა წარდგენილნი არიან. მსხვილი ბიზნესი. Selfie Mobile. Selfie Mobile-ის მწვანე ვალდებულება. ნარჩენების გადამუშავება კლიმატური ცვლილებების წინააღმდეგ ბრძოლისთვის. EPS საქართველო. ტყის აღდგენა, ენერგოეფექტურობა და ნარჩენების მართვა კლიმატური მდგრადობისთვის. მიკრობანკი კრისტალი. მწვანე კრისტალი. McDonald's საქართველო. მწვანე ინიციატივები ერთად ვიზრუნოთ გარემოზე. პატარა ნაბიჯებით დიდი ცვლილებებისკენ. TBC ბანკი. TBC ბანკის კლიმატთან დაკავშირებული ინიციატივები. Tegeta Holding-ი. Tegeta სტიქი დაზარალებულთა მხარდასაჭერად. მცირე და საშუალო ბიზნესი. IC. კლიმატის კეთილსინდისიერების გზაზე. Baxvi HESI. კლიმატის მმართველობის გაძლიერება მდგრადი მომავლისთვის. Biodiesel Georgia. ბიოსაწვავი ნარჩენებისაგან. მდგრადი კლიმატი და ენერგოდამოუკიდებლობა. BPC. მწვანე ინიციატივა. FedEx საქართველო. კლიმატური მდგრადობისთვის. FedEx საქართველოს დაბალემისიური ლოგისტიკური ჰაბი. Olivimi. მწვანე მომავლისთვის. Roki. კლიმატური ცვლილებების გავლენა სოფლის მეურნეობაში. შენობით ბიზნესთან. გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების შესასრულებლად. მდგრადი მოხმარება და წარმოება. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ. N. Toft Sorenseni, დანიის სამეფოს ელჩი საქართველოში. Elizabeth Douvi, გაეროს გლობალური შეთანხმების კანადის ქსელის აღმასრულებელი დირექტორი. Dariusz Praseki, მდგრადობის საკონსულტაციო სერვისების დირექტორი. საქართველოს ბუნების კვლევართა კავშირი ორქისის აღმასრულებელი საბჭოს წევრი. ნომინაციაში მდგრადი მოხმარება და წარმოება წარდგენილნი არიან. მსხვილი ბიზნესი. Sinomi Retail Georgia. გადაწყვეტილება, რომელიც არ ჩანს, მაგრამ მოქმედებს. PepsiCo, ზის პანელები,
Tegeta Holdingi, Tegeta Motorsi, Tegeta Green Planet-ი, ნარჩენების მართვის ინიციატივები, EPES საქართველო, მდგრადი მოხმარება და წარმოება. მცირე და საშუალო ბიზნესი. Baltic Investment Group-ი, Namai Vake, BVIS SM-ის მდგრადი განვითარების ხელშეწყობა. საქართველოს Agro Holdingi, Agrioli, IBCCS Taxi, მდგრადი განვითარების ხელშეწყობა საკონსულტაციო სერვისების ციფრული ტრანსფორმაციით. ეკო საქართველო, პარკი არმინდას ეკოტაქსი, მოქნილი ინფრასტრუქტურის შექმნა ნარჩენების სეპარირებული შეგროვებისთვის. პოლიტიკის და მართვის საკონსულტაციო ჯგუფი PMCG, ქაღალდისა და მუყაოს რეციკლირების პროექტი ქალაქ ზუგდიდში. პოლივიმი, შეფუთვის მიღმა. რითეინი, ციფრული ნაბიჯი მდგრადი მომავლისკენ. ENE, მწვანე ინოვაცია. შიმშილის აღმოფხრა. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ. ჯუბა მარუაშვილი, გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის პოლიტიკის უფროსი მრჩეველი. ნინო მოროშკინა, მსოფლიო ბანკის ადამიანური განვითარების უფროსი სპეციალისტი. გიორგი ჭეხანი, ევროპის ადვოკატთა ასოციაციის მდგრადი განვითარების სამართლის კომიტეტის თავმჯდომარე. ნომინაციაში შიმშილის აღმოფხრა წარდგენილნი არიან: EPES საქართველო, ზრუნველობა მოკლებული ახალგაზრდების გაძლიერება და მომზადება დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. ჰერბია, ენერგოეფექტური და უნარჩენო საწარმო სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარებისთვის. სასტუმრო ბილტმორ თბილისი, მეტი ვიდრე სტუმარ მასპინძლობა, ნულოვანი შიმშილისკენ სწრაფვა. ვაზისუბნის მამული, კლიმატგონივრული მასპინძლობა, ფერმიდან მაგიდამდე ვაზისუბნის მამულებში. პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის. ნომინაციაში წარდგენილ პროექტებს აფასებდნენ: გიორგი ნანობაშვილი, საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის ეკონომიკური განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი; ერიკ ანდერმო, საქართველოში გაეროს მუდმივი კოორდინატორის ოფისის განვითარების კოორდინაციის ოფიცერი; ანა მარია კამელო ვეგა, კოლუმბიის უნივერსიტეტის მდგრადი ინვესტიციების ცენტრის ეკონომიკისა და ფინანსების უფროსი მკვლევარი. ნომინაციაში პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის წარდგენილნი არიან: მსხვილი ბიზნესი, საქართველოს ბანკი მაგ ჯორჯიასთან პარტნიორობით, მომავალში ინვესტირება, სტუდენტების მხარდაჭერა. EPES საქართველო თბილისი ჰაბთან პარტნიორობით, მდგრადი მეწარმეობისა და სტარტაპების გაძლიერების პროგრამა. Element Holdingi, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრთან პარტნიორობით, CSR შესაძლებლობები დღეს. ბაზის ბანკი აზიის განვითარების ბანკთან პარტნიორობით, ბაზის ბანკის მდგრადი ბონდი. პროკრედიტ ბანკ საქართველო ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან პარტნიორობით, ქალთა ეკონომიკური გაძლიერება. TBC ბანკი Finance in Motion-თან პარტნიორობით, ESG აკადემია. Tegeta Holdingi-დან ნაპირზე, პარტნიორული პროექტი. გაზარდე საკუთარი ტყე. Tegeta Holdingi Charters-თან პარტნიორობით, გოგონების ციფრული მომავლისთვის. მცირე და საშუალო ბიზნესი, მონაცემთა ანალიზის ლაბორატორია უსინათლოთა კავშირის, კულტურის, განათლებისა და სპორტის ცენტრთან პარტნიორობით, აფხაზურენოვანი ხმის სინთეზი შეზღუდული მხედველობის მქონე პირებისთვის. მონაცემთა ანალიზის ლაბორატორია უსინათლოთა კავშირის, კულტურის, განათლებისა და სპორტის ცენტრთან პარტნიორობით, აუდიო წიგნების ვებპორტალი შეზღუდული მხედველობის მქონე პირებისთვის. ეკობრენდს ჯორჯია პარსიფალთან პარტნიორობით, სათამაშო სივრცის მოწყობა მაწევანში. საქართველოს აუდიტორული კომპანია GAC, საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვის პარტნიორობით, ბიზნესი, ცოდნა და პარტნიორობა, პროფესიული პლატფორმა მეწარმე ქალებისთვის. საქართველოს აუდიტორული კომპანია GAC, საქართველოს ადვოკატები დამოუკიდებელი პროფესიისათვის პარტნიორობით, სამართლებრივი დიალოგი ევროპასთან, პროფესიული გაძლიერება და პარტნიორობა მდგრადი განვითარებისთვის. Hilton Garden Inn Tbilisi Riverview,
საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციასთან პარტნიორობით. კარიერული განვითარების ინიციატივების ხარდაჭერა დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდებისთვის. Livingstone UN Women საქართველოსთან პარტნიორობით. ცვლილებებს ქალების ხმა აქვს. სასტუმრო Hilton Batumi, კოლეჯ Blacksea-სთან პარტნიორობით. ტალანტი საზღვრების გარეშე. ინკლუზიური კარიერული გზები სასტუმრო Hilton Batumში. როქი კავკასიის ალიანსების პროგრამასთან პარტნიორობით. მცირე და საშუალო მეცხოველე ფერმერებში კლიმატგონივრული ვეტ პრეპარატებისა და მათზე ხელმისაწვდომობის კუთხით ცნობიერების ამაღლება. მედია პასუხისგებლიანი ბიზნესისთვის საქართველოში. ნომინაციაში წარდგენილ ნამუშევრებს აფასებდნენ თამარ როდონაია, კორპორაციული კომუნიკაციების ექსპერტი, ანა ჭიჭინაძე, საქართველოში აზიის განვითარების ბანკის მუდმივი წარმომადგენლობის კომუნიკაციების ოფიცერი, ხუან სარატიეგი ბიურუნი, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფიცერი პოლიტიკურ საკითხებში. ნომინაციაში მედია პასუხისგებლიანი ბიზნესისთვის საქართველოში წარდგენილნი არიან თამარ მაჭანკალაძე, შემგროვებლობა 21 საუკუნეშიც აქტუალურია, ველურ ბუნებაში შექმნილი ჩაის ისტორია. თამარ მაჭანკალაძე, ცოდნა და გამოცდილება გვაკლია, სასუქები გვაქვს, ხელმისაწვდომია ფერმერისთვის სასუქი და პრეპარატი, ბიოპროდუქტის წარმოების პრობლემები. თამარ მაჭანკალაძე, ბისოლი ბერძნული ეკოს ბრენდით ეკომეგობრულ სხვა ევროპულ საწვავს ყიდის. თამარ მაჭანკალაძე არის გარკვეული დაინტერესება, მაგრამ თავს იკავებენ სერტიფიცირებისგან. რამდენადაც ეს საკმაო ხარჯია. რატომ ვერ გადადიან ფერმერები ბიოწარმოებაზე? ნინი გიგიშვილი, როგორ მუშაობს შუახევის ჰესების კასკადი? BMG მაღალმთიან აჭარაში. თიკო ნატმელაძე, სად ყიდით და ყიდულობ წვანილს? ქართული წვანილის ინდუსტრია. მარიამ იზორია, რა ზრდის მოთხოვნას მდგრად მშენებლობაზე? მარიამ იზორია, რომელ ქვეყნებშია ყველაზე მეტი ქალი დასაქმებული და რა ვითარებაა საქართველოში? მარიამ იზორია, რას აძლევს ბიზნეს მდგრადობა? ლიკა მეგუთნიშვილი, EBRD-ის 33 წლიანი ისტორია. როგორ განავითარა ბანკმა საქართველოს ეკონომიკა? ლიკა მეგუთნიშვილი, რა გამოწვევებია საქართველოს შრომის ბაზარზე? ლიკა მეგუთნიშვილი, როგორ უჭერს მხარს ნიდერლანდების განვითარების ბანკი FMO ქართულ ბიზნესს? ლიკა მეგუთნიშვილი, რა ღირს მზის პანელების მონტაჟი და რა თანხავს ზოგადად მათი გამოყენებით?